თაბეჭდილებებით მილია. ძალიან ბევრი ახალგაზრდა შემოქმედი გავიცანით და გავაცანით ფართო საზოგადოებას. მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ყოველ გამოვლადის გადააჭარბა თვითონ ინტერესმა ამ ფესტივალისადმი, მონაწილეთა რაოდენობამ და იმ ადამიანების შემოქმედებამ, რომელიც ამ ფესტივალის ფარგლებში დამსწრე საზოგადოებას წარმოადგენენ. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ კონკურსებში მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს ყველა ადამიანს გამჩველად ასაკის ან მაგალითად სკესის ან ეროვნებისა ძალიან ზრდის. იმიტომ რომ იღებს უზარმაზარ გამოცდილებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხელოვანის განვითარებისთვის. და მე ვაპირებ, რომ კიდევ უფრო რაც შეიძლება მოვიძიო ინფორმაცია ესეთ კონკურსებზე და ფესტივალებზე და რაც შეიძლება უფრო მეტად გავაგზავნო ასეთ საქმიანობას. ლიზი ბუდარაშვილი, თბილისი. მარია მეგინაძე, თბილისი. იანიკო ორიაშვილი, საგარეო. გამარჯობა ფესტივალ ფანარჩი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს და მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ახალგაზრდებისათვის სწორედ ასეთი ხელშეწყობა. ამ პროექტმა ძალიან დიდი სტიმული მომცა და მომცა სტიმული იმისად, რომ გავაგრძელო ჩემი საქმის კეთება. ისი რა ეხება? სწორედ იმიტომ განსხვავდება ფანარტი სხვა თანარჩენი მსგავსი ტიპის პროექტებისგან, რომ ეს არის ფესტივალი, სადაც საორგანიზაციო ჯგუფი კონსულტანტებთან ერთად არჩევს იმ მონაწილეებს, ვისაც თვლის საჭიროდ, რომ უნდა წარუდგინოს ფართო საზოგადოებას. ასე ამოვიღო ორგანიზატორების მხრიდან ჩემი ნამუშევრების დაფასება, ვინაიდან ფოტოგრაფიაში პირველად მოხდა ასეთი შემთხვევა, რომ გავაგზავნე და მოეწონათ და ჩასვეს კონკურსში და ზოგადად კარგი ფესტივალია იმ მხრივ, რომ ახალგაზრდებს შანსი აქვს. ანუ ხარული ვარ, ეს ფესტივალი არსებობს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, а 10 номинация იყო, 10 მიმართულება, 10 ჟანრი, ასე ვთქვათ, 10 პროფესია, სამომავლოს ადამიანები ამ პროფესიით ასპარეზზე გამოვიდნენ საქართველოში და სწორედ ამ ასაკში რომ ეძლევა საშუალება, რომ საერთოდ საზოგადოებამ დაინახოს ეს ბავშვები, სწორედ რაც დღეს მოხდა, რომ მე უფრო მუსიკაზე გამომახვილებ ყურადღებას, რომ შეიქმნა ეს ტრიო, არა ეს ფესტივალი, ეს ტრიო არ შეიქმნებოდა. ასევე კომპოზიტორები, მეც ვიყავი, მეც ბავშვობიდან წერ და მე ვიცი რას ნიშნავს, ოდესაც შეიძლება პატარა ხარ და შემაწარმოებს ასრულებ. ეს არის ესეთი უზარმაზარი სტიმული კომპოზიტორისთვის, რა და ნუ ძალიან ნიჭიერი ბავშვები იყვნენ, ამას ძალიან გამახარა, რომ არ შეიძლება რომ მუსიკაში საქართველოში არ იყოს ესეთი ნიჭიერება, იმიტომ რომ მუსიკის ერეა, ეგეთი ხალხური მსოფლიოში არავის არ აქვს, მე როგორც პროფესიონალი ვიტყვი ამას. და მიესალმები ამ ფესტივალს, იმიტომ რომ ეს მართლა ემსახურება საქართველოს მომავალს, ახალგაზრდების წახალისებას და ეს არის მართლა დიდი ბედნიერება.